მოგესალმებით. წინა ვიდეოში ვისაუბრეთ TCL-ის ბრენდის სარეცხის მანქანებზე. დღეს კი უნდა განვიხილოთ ამავე ბრენდის მაცივრები. TCL ერთ-ერთი უდიდესი სამომხმარებლო ელექტრონიკისა და საყოფაცხოვრებო ტექნიკის ბრენდია, რომელიც გამოირჩევა ტექნოლოგიური სრულყოფილებით, მაღალი ხარისხითა და ინოვაციურობით. აქ წარმოდგენილი გვაქვს TCL-ის ბრენდის ოთხკარიანი მშრალი ყინვის მაცივარი, რომელიც ამ ბრენდში ერთ-ერთი ყველაზე მოცულობითია და როგორც ხედავთ, საკმაოდ განსხვავებული ფერით აქვს. სამაცივრე განყოფილების კარზე წარმოდგენილი გვაქვს თაროები, რომლებიც გამოგადგება თქილებისთვის და სხვა მსგავსი ნივთებისთვის. გარდა ამისა, აქვეა სამი ღია და სამი დახურული სათავსოც. საყინულის შემთხვევაში კარზე სათავსო არ გვაქვს, თუმცა ვფიქრობ, ექვსი უჯრა სავსებით საკმარისია. მაცივრის სიმაღლეა 190 სანტიმეტრი, სიგანე 83, ხოლო სიღრმე 64. ვფიქრობ, ამ ზომის მაცივარი იდეალური ვარიანტია დიდი ოჯახისთვის. თანაც გარანტია აქვს ორი წელი. შემდეგი მოდელი, ორკარიანი მშრალი ყინვის მაცივარი, რომელსაც გარედან კარზე აქვს წყლის დისპენსერი. ვფიქრობ, ძალიან კომფორტული გამოსაყენებელია. TCL-ის ამ მაცივრის კარი იღება კარადის პრინციპით. როგორც სამაცივრე განყოფილებაში, ასევე საყინვლის კარზე წარმოდგენილი გვაქვს ოთხი სათავსო, ხოლო შიგნით ხუთი ღია და ერთი დახურული სათავსო ფრეშ ზონისთვის, სადაც შეგიძლიათ ხილი და ბოსტნეული შეინახოთ. კონკრეტულად ეს მაცივარი იდეალურია ნებისმიერი ოჯახისთვის და გარანტია აქვს ორი წელი. დღეისათვის ბოლო მოდელი TCL-ის ორკამერიანი მაცივარი, რომელსაც აქვს ქვედა საყინულე. გარდა ამისა, დაფარული სახელურები, რაც ვფიქრობ საკმაოდ დახვეწილ იერს ძენს. თქვენ შეგიძლიათ გადაიტანოთ ამ მაცივარზე კარი, ანუ მოარგოთ ნებისმიერი ტიპის სამზარეულოს. სამაცივრე განყოფილება საკმაოდ მოცულობითია, გვაქვს ოთხი ღია და ერთი დახურული ფრეშ ზონა. გარდა ამისა, კარზე წარმოდგენილია სამი სათავსო. რაც შეეხება საყინულეს, აქ უკვე გვაქვს სამი დახურული ტიპის განყოფილება. ამრიგად დღეს მე გაგაცანით ერთ-ერთი პოპულარული ბრენდის, TCL-ის მაცივრები. აღნიშნულ მოდელებზე დამატებითი ინფორმაციის სანახავად შეგიძლიათ ეწვიოთ ვიდეოს აღწერაში მითითებულ ბმულს. მე დროებით გემშვიდობებით.